გამარჯობათ, მე ვარ 4G2 ადმინ და ამ ვიდეო გაკვეთილში გასწავლით თუ როგორ მოუმატოთ სურათს მეგაბაიტები. ბევრი ჩვენ საიტზე რო რეგისტრირდებოდა, ავატარს ვერ აყენებდა და მაგის გამო დაწერეს, რომ რა მოგვიხერხეთ, ავატარს ვერ ვაყენებ და მეგაბაიტები, მეგაპიქსელები მოუმატეთ. ამისთვის უნდა შევიდეთ user-ში, მერე module settings და აი აქ. ამას ხელს არ ვახლებთ და აი აქ ვწერთ სასურველ ციფრებს, მაგალითად 500 500-ზე. ვაჭერთ save-ს და ყველაფერი დაყენებულია. და ახლა რომელიმე მომხმარებელი თუ შემოვა და მაგ ზომის სურათი დააყენა, აუცილებლად დაუყენდება ავატარზე. მადლობთ, ამით ჩემ ვიდეო გაკვეთილს ვასრულებ. თუ რამე კითხვები გაგიჩნდათ, დაწერეთ კომენტარებში.